მეტნაკლებად ნორმალური მდგომარეობა რომ იყოს საქართველოში, ყველაფერს რაც აქ მოვისმინეთ ნატოზე, სხვათა შორის ვეტერანების პენსიებზეც, სულ სხვა მნიშვნელობა ექნებოდა, სულ სხვა დატვირთვა ექნებოდა. მეც მინდა თქვენ გესაუბროთ, მართალი გითხრათ, მაგალითად არა უბრალოდ ბათუმის ტრაგედიაზე, არამედ იმაზე, რომ ეს ტრაგედია შეიძლება გამეორდეს. ძალიან სწრაფად, კიდევ უფრო დიდი მასშტაბით, ბათუმშიც და სხვაგანაც. მეც მინდა გესაუბროთ იმის თაობაზე, რომ ვერაფრით ვერ ვტოვებ თუ არა ეს სხდომა, პარლამენტის სესია, სადაც ვალდებული ვარ ვიყო. მაგრამ რომ არა ეს, ალბათ კიდევ დიდხანს არ დავტოვებდი იმ თას, საიდანაც გუშინ ჩამოვედი. იმიტომ რომ მე კი თქვენ გიყვებით ბოლო ხანებში რა მდგომარეობა, ახლა შემიძლია გითხრათ, თუ ვინმე გადაწყვეტ ამოსვლას, ამობრძანდით პანაშვიდზე უკვე იქაურობის. იქ აღარაფერი არ დარჩა რეალურად. ბევრ სხვა რამეზე გეტყოდით კიდევ აზრს, მაგრამ მაინც სხვა სათქმელი მაქვს ახლა. დასაწყისში კოლეგამ თქვა, რომ თქვენ, ანუ ოპოზიცია, არ მიიშვებითო ხელისუფლებაში. მე არ ვიცი რატომ არის ბატონებო ეს თქვენი გადასაწყვეტი, ვინ უნდა იყოს ხელისუფლებაში და ვინ არა. ან რატომ არის ისე, რომ ვინც უნდა გადაწყვიტოს ეს საკითხი, ანუ ქართველმა ხალხმა, სწორედ იმიტომ, რომ ადრე სხვების და ახლა თქვენი მანქანებით ეს ვერ მოახერხა. ამ უფლებას, ამ შესაძლებლობას რეალურად მოკლებულია. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს მიულოცეს. ნეტა მისალოცად იყოს საქმე. რა არის მისალოცი? ჩავარდნილი, ჩაფლავებული სამარცხვინო არჩევნები? და სულ ბოლოს, პრემიერ-მინისტრი, როცა სვეტიცხოვლის ტაძარშია, ამბიონზე, შეიძლება ხათრით, პიარულად ორი სიტყვა თქვას შერიგებაზე. დატოვებული არა აქვს ტაძრის სივრცე, რომ ისევ ზიზღი, ისევ გაუტანლობა. თქვენ სამწუხაროდ ყველა არა ცხადია, მაგრამ ამას იმეორებთ. ახლაც მოვისმინეთ. რა ხდება? მე შეიძლება თქვენი პრემიერის საქმეები მძულდეს, მეზიზღებოდეს კიდეც, მაგრამ ირაკლი ღარიბაშვილი არ მეზიზღება. იქნებ ეს მოვახერხოთ როგორმე, რომ ერთმანეთი არ გვეზიზღებოდეს. და ისევ იმ ამბიონიდან ახლა უკვე სასულიერო პირი რომ გვეუბნება, თურმე მიტევება შეუძლებელიაო? მე მინდა, არა ახლა არც ვიკადრებ, არც არის ეს სივრცე, რომ მოვიხმო ან პავლე მოციქული, ან თავად სახარების მთავარი წყარო, მაგრამ მსგავსი უნდა გითხრათ, არც არაფერი გამიგია. თუ ეს ხელს უწყობს საქართველოში დიდ შერიგებას, შერიგებას, რომელიც ზიზღზე არ უნდა იყოს და ვერ იქნება დამყარებული, მაშინ ამიხსნან. მე ვერ ხსნი. მოდით არ მივბაძოთ, ვინც აქეთ მიგვერეკება მაპატიეთ, ამ სიძულვილისკენ. გვეზიზღებოდეს ცუდი საქმეები, მაგრამ არა ერთმანეთი.